7 აპრილს ანზორ ერქომაიშვილის სახელობის საქართველოს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში ნანინას დიდი ოჯახის აუდიო ალბომის პრეზენტაცია გაიმართება. ალბომი აერთიანებს როგორც საოჯახო, ისე საერთო სიმღერებს. თემასთან დაკავშირებით უფრო ცლად ჩვენი სტუდიის სტუმრები ისაუბრებენ. ვიქტორია სამსონაძე, პროექტის იდეის ავტორი, ხელმძღვანელი და ეთნომუსიკოლოგი მაგა ხარძიანი შემოგვიერთდნენ სტუდიაში. გიმშვიდობისა. გიოცათ. გიოცათ, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. გიოცათ, ასევე. Didi mulțumesc რომ დაინტერესდით ჩვენი თემით და მოგვიწვიეთ. Ai როგორც თქვენ მოახსენეთ მაყურებელს, დღეს გამართება ეს ალბომის პრეზენტაცია და დეტალებთან დაკავშირებით თქვენით დავიწყოთ საუბარი, ხალბატონო ვიქტორია. Რამდენი მუსიკალური ნომერი შესრულდება დღეს და როგორ მიმდინარეობს ზოგადად მზადების პროცესი დღევანდელ პრეზენტაციასთან დაკავშირებით? Didi mulțumesc კიდევ ერთხელ თემით დაინტერესებისათვის, ძალიან დიდი ხანია ვემზადებით ჩვენ ამ დღისთვის და მანამდე აუდიო ალბომის ჩაწერისთვის, საერთოდ პანდემიის პერიოდიდან დავიწყეთ ჩვენ მზადება, მაშინ როდესაც ყველაფერი ჩაკეტილი იყო, ყველას მოუწოდებდნენ რომ დარჩენილიყვნენ სახლში და აი ამ ჩაკეტილობამ გამოიწვია ესეთი აუცილებლობა, რომ რაღაცნაირი სახით ჩვენ გქონოდა საშუალება ერთმანეთთან ურთიერთობის, თანამუსიცირების და აი სწორედ მაშინ დაიბადა იდეა, რომ აი ამ ჩაკეტილობის ეს ჩაკეტილობა გაგვერღვია რაღაცნაირად და მაინც შეგძლებოდა ერთად მღერა. Da, სწორედ მაშინ აი ამ იდეის განხორციელების საშუალებაც დაგვიდგა და ჩვენ დავიწყეთ მზადება ისე რომ დისტანციურად ხდებოდით ერთმანეთს, დისტანციურად ვიწერდით ხმებს, თავად გავხდით ხმის ჩამწერ ოპერატორებიც და ასე ვუგზავნიდით ერთმანეთს აი ამ ჩვენივე ჩაწერილ ხმებს და ერთმანეთის ხმების მოსმენით რეპეტიციორდით ასე ვთქვათ და აი ამ იდეამ ძალიან გაამართლა და საბოლოო ჯამში მივიღეთ დისკი, რომელსაც დავარქვით ნანინას დიდი ოჯახი ამღერებული შთამომავლობა, აქ ორი იდეა არის გაერთიანებული და მისარგებლებს შემთხვევით და აი ამ კონცეფციაზე მინდა გესაუბროთ და შემდგომ უკვე უშუალოდ პრეზენტაციაზე, რომელსაც ჩვენ დღეს განმართავთ ანზორ ერქომაიშვილის სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში. ესე იგი, პირველი იდეა იყო ის, რომ ჩვენ გავერთიანებულიყავით და ამასთან ერთად ეს გაერთიანება მომხდარიყო აუცილებლად, არამხოლოდ ვთქვათ რაღაცა ლოკალურად ანსამბლის ან ჯგუფის ფარგლებში, არამედ ფართე გაგებით და ამიტომ გავერთიანდით ჩვენი ოჯახებით და დავარქვით ამას დიდი ოჯახი, რომლითაც ჩვენ პრაქტიკულად ანსამბლის დაარსების დღიდან ვცხოვრობთ ერთად. აქ იგულისხმება როგორც უფროსი თაობა, ჩვენი უფროსი წარმომადგენლები ვინც ვართ და ჩვენი მომავალი თაობა შვილების სახით. ასე რომ ვართ ერთი ძალიან დიდი ოჯახი და აი ამ ოჯახის განცხადება, მუსიკალური ტრადიციის განცხადება გვინდოდა ამ დისკის სახით. და მეორე მხრივ ის, რომ ოჯახის არსებობა და აი ესეთი მუსიკალური ტრადიციის აუცილებელი გაგრძელების საშუალება გქონოდა და გამოვიყენეთ აი ეს დისტანციური ურთიერთობები, ასე ვთქვათ, და საბოლოო ჯამში მივიღეთ ის, რაც გვაქვს დღეს ხელთ, ეს არის ნანინას დიდი ოჯახი ამღერებული შთამომავლობა და აი ამ დისკის პრეზენტაცია გვექნება ზუსტად დღეს საღამოს 6 საათზე ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში სარგებლობ შემთხვევით და ყველას ვეპატიჟები, ვინც კი დაინტერესებულია ამ თემით, დასწრება თავისუფალია, მობრძანდით, გვეწვიეთ, შევასრულებთ რამდენიმე სიმღერას, აქ იქნება როგორც ეგრეთ წოდებული სეგმენტური ნომრები, ანუ ოჯახური ნომრები, თითოეული ჩვენთაგანი წარდგება ოჯახთან ერთად, ესე იგი ორივე თაობა და ამასთან ერთად დიდი ოჯახის შემადგენლობით ასევე შევასრულებთ რამდენიმე ნომერს. დიახ. მაგა, თქვენ როგორც ხელმძღვანელი, ეთნომუსიკოლოგი, ვისაუბროთ იმ რეპერტუარის შესახებ, რომელიც შევიდა ამ ალბომში და რომითაც წარსდგებით უკვე ოჯახებით მაყურებლის და მსმენელის წინაშე. როგორ შეირჩა ეს რეპერტუარი? Repertuarul șerceva ar mămhtara ragața ისეთი ნიშნით, ჩვენ საერთოდ ვცდილობდით ნანინა მთელი ჩვენი მოღვაწეობის მანძილზე, რომ მოგვეცა საქართველოს ყველა კუთხე, ყველა ჟანრი და ასე შემდეგ ქალთა რეპერტუარის რასაკვირველია, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ხელმძღვანელობდით სხვა კრიტერიუმით. მე მაგალითად ჩემ ოჯახში გადავწყვიტე, რომ სვანური სიმღერა წარმომედგინა ჩემი ოჯახის შესრულებით, ყველას ქონდათ
თავისი გარკვეული რაღაცა პრინციპი, რითაც მან შეარჩია რეპერტუარი. Ai Victoria's ოჯახში მაგალითად ის სიმღერა, მეგრული სიმღერა, რომელსაც მისი შვილები ასრულებენ, წინაპრის, მათი წინაპრისგან აქვთ ნასწავლი. Თეა კასაბურის ოჯახში ის შენ ხარ ვენახი საგალობელი თაობიდან თაობას გადაეცემა და მათ ამ პრინციპით შეარჩიეს და ასე შემდეგ. Ანუ ჩვენ რაღაცა ესეთი განსაკუთრებული პრინციპი ის რო ვთქვათ მოგვეცვა რაღაცა საქართველოს ყველა კუთხე ესეთი არ გქონია, იმიტომ რომ ჩვენთვის რაღაცა სხვა იყო უფრო მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში ჩვენთვის მთავარი იყო რომ ერთმანეთს ვერ ხედავდით, მაგრამ ერთად მღეროდით. Აი ეს იდეა იყო მთავარი და კიდევ ერთი რამ მინდა ვთქვა რომ ის რომ ჩვენი შვილები მღერიან, ის რომ ჩვენი მომავალი, ჩვენი შთამომავლობა მღერის, რაც აი ამ დისკის სახელწოდებაშიც არის ჩადებული, ეს არის ყველაზე მთავარი ჩვენი სათქმელი. Ის რომ თუ სიმღერა თაობიდან თაობას არ გადაეცა, თუ სიმღერა ბავშვებს არ ასწავლე და შენ მას შთამომავლობამ არ გააგრძელა შენი ტრადიციები, ის დაიკარგება. Ასე მოვედით აქამდე და ჩვენ გვინდა ყველას დავანახოთ, რომ ასე გრძელდება დღესაც და გვინდა რომ ასე გაგრძელდეს. Ამიტომ ეს არის რაღაც საწინდარი ამ ყველაფრის და სხვათა შორის პანდემიამ ძალიან ბევრი ცუდ, ბევრ ცუდთან ერთად ერთი სასარგებლო რამ მოიტანა ჩვენს სინამდვილეში, ის რომ დაგვანახა რომ თურმე საოჯახო მუსიცირება ჯერ კიდევ არსებობს და რაც თავი არა მხოლოდ რეგიონებში, არამედ თბილისშიც კი, სადაც გამოჩნდა უამრავი საოჯახო ანსამბლი და მათ შორის არის ჩვენი ლოკალური საოჯახო ანსამბლებიც და ნანინაც როგორც დიდი საოჯახო ანსამბლი და სწორედ დღევანდელ პრეზენტაციაზე წარმოჩინდება ნანინა როგორც ალკეული ოჯახების ერთობლიობა და ნანინა როგორც ერთი დიდი ოჯახი. ეს ყველაფერი ამ ცალცალკე ჩაწერეთ, ერთმანეთს ასე უგზავნიდით და ეს ხდებოდა რეპეტიციების გავლა, მაგრამ საერთო ჯამში როგორ მოიყარა თავი ამ ყველაფერმა ერთ ალბომში, ეს არის ძალიან საინტერესო. კი ბატონო, საქმე ის არის რომ ჩვენ არა მხოლოდ საქართველოში, არამედ ჩვენ საქართველოს ფარგლებს გარეთაც ყავს წევრები და მათი, ანუ გეოგრაფ სხვადასხვა გეოგრაფიული წერტილებიდან მოიყარა ამ ხმებმა თავი და ეს იყო საკმაოდ შრომატევადი პროცესი. ამაში ჩვენ დაგვეხმარა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრის ხმისჩამწერი სტუდიის ხმის რეჟისორი ბატონი არჩილ ბორჭულაძე, რომელსაც აუცილებლად მადლობა უნდა გადავუხადოთ და ამ ყველაფრის ერთმანეთზე დადება, გასუფთავება, გათანაბრება და ისეთი სახით წოდებათ, ვერც კი იფიქრებთ ამას, რომ მოусმენთ, რომ ეს არის ცალ-ცალკე ჩაწერილი ხმები დისტანციურად. Ერთი განსაკუთრებული შემთხვევა ქონდა, როდესაც ესპანეთში მყოფმა დედაშვილმა ჩაწერა ზედახმები და ბანი ჩაწერა მისმა ძმამ საქართველოში და ეს ხმები დაედო ერთმანეთს. ასეთიც იყო. თქვა, ზოგი ხმა საქართველოში ჩაეწერა, ზოგი ოზურგეთში ჩაეწერა, ისინიც დაედო ერთმანეთს და ასე შემდეგ. აქვე აუცილებლად უნდა ვთქვა ჩვენი ხელშემწყობების და ორგანიზატორების, ორგანიზატორები ჩვენ ვართ ხელშემწყობები, აუცილებლად ეს პროექტი დაფინანსდა საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მიერ. სხვათა შორის დღეს ჩვენ გვეყოლება სტუმრების სამინისტროდანაც და ძალიან დიდი დაინტერესება წამოვიდა მათგან და ასევე ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაუხადა ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრს, რომელმაც ხმისჩამწერი სტუდიაც დაგვითმო ამ დისკის ჩასაწერად და დღეს დარბაზსაც უსასყიდლოდ გვითმობს და ყოველგვარ ტექნიკურ მხარდაჭერას გვიწევს. Აი მნიშვნელოვანია, რაზეც ახლა თქვენ საუბრობთ, ჩვენი წინაპრების მიერ შექმნილი უამრავი სიმღერა გადაეცემოდეს თაობიდან თაობას. ალბომში რამდენად არის ისეთი სიმღერა, რომელიც ჯერ არ მოусმენი არავის ჩვენ საზოგადოებას და არც ინტერნეტის საშუალებით არ არის შესაძლებელი მისი მოძიება? პირველი რაც თავში მომივიდა, ეს ხომ არის ხალხური მემკვიდრეობა. შესაბამისად ვიღაცას აუცილებლად მოусმენია და იმდენად მრავალი ვარიანტი არსებობს ამა თუ იმ ნიმუშისა, რომ ვთქვათ, ერთის მხრივ ეს ისედაც ცნობილია, შეიძლება ზოგიერთი ძალიანაც ცნობილი, ზოგიერთი პოპულარული, ზოგიერთი შესაძლებელია ნაკლებად ვთქვათ ურში გაგონილი, მაგრამ ამასთან ერთად პირველად გაიგებს იმ ვარიანტებს, რომელსაც ჩვენ ვასრულებთ, ვინაიდან ჩვენ ასე ვთქვათ თავისუფლებას ვაძლევთ ჩვენ შვილებს იმაში, რომ იმ ცოდნიდან, იმ ჰარმონიული აზროვნებიდან, რაც უკვე დღესდღეობით გააჩნიათ, შეძლონ იმპროვიზირება. და თქვენ დარწმუნდებით, როდესაც თუ კი მოახერხებთ დაესწრებით პრეზენტაციას, დღეს გვექნება ასეთი ნომრებიც, როდესაც აი ვთქვათ თითოეული ოჯახის ვარიანტად წარმოდგება სიმღერა ნანინა მაგალითად.
și astrulemen Andulaze, Bisojahi, Shemdek Veshapidze, Shemdek Todue Bisojahi, Tatito Ulojas, Tavisi, Tari variante. Ai am tot să zrisit, n-am duilat piruelat moismet. Tec idevert suet, oi. Rom S-aris distanțiora, chat, erili audio albumis, piruelii precedente, cartul, folclorul. Am audio surceși. Dar esic nebazat, ore da is originalul bar, omelitai am distanțat. Trend quit, da, poți să mă spun bătrân, tu gândi rom că dar ceș cartul simbrera, as pogoric ne băsă istra de toate șiende cauți băt, trans pășeb sunt așuile băt, mă mult au băt sunt așe văcarat, da, am istorie arist, ore teș trevan de li sagamu, is album de am stilopt, is talian argiarat cuvânda, sabed nieru a isit rom rawali băuște ansambli icne bă, da, is talian de dîme dismom cemia, ait cu ani ojachis შვილების მეგობრები და ეს არის ძალიან საინტერესო ან რამდენად არიან დაინტერესებულები თვითონ რამდენად არიან ჩართულები რამდენად მღერიან და ეს ახალგაზრდა თაობა ეს პატარა თაობა რამდენად გრძნობს იმ პასუხის მგებლობას რაც რეალურად გაგვაჩნია ჩვენ რომ შევინარჩუნოთ ეს ჩვენი საგანძური ძალიან საინტერესო კუთხით დაინახეთ თქვენ თემა და საინტერესოა ზოგადად ამაზე მსჯელობა მე ჩემს პირად აზრს და დაკვირვებას მოგახსენებთ ამასთან დაკავშირებით მაკამ ახსენა უკვე ედიშერ და გიგი გარაყანიძეების სახელობის ფოლკლორული ეთნოგრაფიული სტუდია ამერ იმერი და საბედნიეროდ მოხდა ისე რომ ჩვენი შვილები ჩვენმა შვილებმა თავი მოიყარეს ამ სტუდიაში რაღაცა ბუნებრივად მოხდა ეს და შესაბამისად მათი აი ესეთი სამეგობრო წრე ასე თქვა ჩამოყალიბდა ამ დიდი საგანძურის ირგვლივ და მათი ურთიერთობა უკვე სიმღერასთან ერთად გახდა ძალიან ბუნებრივი და რადგან თქვენ ახსენეთ სამეგობრო წრე პირველ რიგში გამახსენდა მათი სამეგობრო წრე რომელიც დაკავშირებულია სწორედ მუსიკალურ მემკვიდრეობასთან ამასთან ერთად თითოეულ მათგანს თავიანთი ინტერესი აქვს ზოგიერთი სკოლის მოსწავლეა ზოგიერთი სტუდენტი და ასე შემდეგ და შესაბამისად სამეგობრო წრეც შეიძლება უფრო ფართე გაგებითაც დავინახოთ აი ამ თვალსაზრისით იმას კი ვგრძნობ, რომ ყოველთვის ძალიან დიდი სიამაყით წარმოაჩენენ თავს მაშინ, როდესაც შეუძლიათ, რომ ცოდნა გამოამჟღავნონ, სადღაც წაიმღერონ, სადღაც თქვა კონცერტზე გამოვიდნენ და აი ეს არის ძალიან ღირებული, რომ ისინი ხვდებიან რა სიმდიდრის მატარებლები არიან. დღესდღეობით ისეთი თაობა მოვიდა, მით უმეტეს ვერავის, ვერაფერს ვერ დააძალებ. Da, mi-am gândit, რომ ai ძალიან დიდი სიამოვნებით ემზადებიან დღევანდელი პრეზენტაციისთვის ჩვენი შვილები. Ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი უკვე ამ ემოციას, ამ დამოკიდებულებას საკუთარ თავში ატარებენ. Და ალბათ ეს არის ზუსტად იმისი დასტური, თუ რა პასუხის მგებლობას გრძნობენ და როგორ იაზრებენ იმას, თუ რა გვაქვს დღეს ხელთ. Carde am albumisă, romis prezentația dღეს გამართება, კიდევ რა სიახლეები გაქვთ ანსამბლ ნანინას და რა სამომავლო გეგმები, როგორც ვთქვით, მაისში გაქვთ დაგეგმილი ძალიან დიდი და სერიოზული ღონისძიებები. Ეს არის 2020 წელი გვესრულდება წელს და ამ საიუბილეო წელთან დაკავშირებით საკმაოდ დატვირთული გეგმები გვაქვს უახლოეს მომავალში, კერძოდ 1 მაისს ასევე ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის დაფინანსებით გამართება ქართულ ქალთა ტრადიციული მუსიკის პირველი ფესტივალი, ფესტივალს ქვია ნანინა, დავარქვით ეს ჩვენი სახელი და ჩვენ გვიხარია რომ ეს არის პირველი ფესტივალი, ასევე პირველი პრეცედენტი არის ქალთა მუსიკალური ფოლკლორის ფესტივალისა და გვექნება სამეცნიერო ნაწილი, საპრეზენტაციო ნაწილი და საკონცერტო ნაწილი. ამაზე იმედი მაქვს რომ კიდევ მოგვეცემა თქვენს გადაცემაში საუბრის საშუალება და უფრო დეტალებში ვისაუბრებთ. უბრალოდ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ის რასაც ნანინას ჩამოყალიბების საშჩაეყარა საფუძველი ქალთა რეპერტუარის მოძიებას, შესწავლას და პოპულარიზებას ამჯერად აი ესეთი უკვე სერიოზული ფესტივალის სახე მიეცემა. აქამდე მხოლოდ ვასრულებდით, ახლა ვიკვლევთ და უფრო სწორედ ჩვენ ეთნომუსიკოლოგები ვიყავით, მაშინაც ვიკვლევდით, მაგრამ ახლა ამ კვლევის შედეგებს ესე ვამზეურებთ და წარმოვადგენთ და ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის.
festivali romlis shesakhebats magam isaubra am festivalis sulis chamdgmeli da ideis avtori gakhlavt aseve etnomusikologi chveni jgupis naninas jgupis tsevri maya gelashvili da zalyan didi ambit velodebit aya da chveni saubris bolos shevakhsenot chvens maqurebleps dges romsaadze sad gaimarteba konserti da amit davosrot chven shekhvetro dges anu 7 aprils sagamos 6 saadze Anzor Erkomaishvili სახელობის ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრში გამართება პრეზენტაცია ნანინას დიდი ოჯახი ამღერებული შთამომავლობა. Დასწრება თავისუფალია როგორც გითხარით, მობრძანდით დიდი გულით, გეპატიშებით. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენ სტუდიაში, წარმატებებს გისურვებთ და გამშვიდობებით. ვიქტორია სამსონაძე პროექტის იდეის ავტორი, ხელმძღვანელი და ეთნომუსიკოლოგი მაგახარძიანი გახდნენ ჩვენი სტუდიის სტუმრები.